რადგან დრო როცა საჭიროებები უფრო მეტი გამოჩნდა დღევანდელობაში. ვილი ყოველთვის არის წყნარი ბავშვი, რომ თქვა, რომ ძალიან ემოციურია, აი უყვარს ადამიანის შეწუხება, ეგეთი პრობლემები არ გვაქვს, მაგრამ ამ პანდემიამ ძალიან შეცვალა, გახდა აგრესიული შედარებით. მოთხოვნები აქვს ძალიან. გასვლა უნდა გარეთ, სკოლა უნდა. პირველ ეტაპზე მართლა ძალიან დიდი დარტყმა იყო ჩვენთვისაც და ბავშვებისთვისაც და საშინელებით გადავიტანეთ, იმიტომ რომ ბავშვი კარების გახედვის საშუალებასაც არ ვაძლევდი, იმიტომ რომ იქ რაღაც ან ვიღაც იდგა, საშინლება იდგა, უხსნიდი, ასე რომ ეს გამეჩერები, აი რომ გახვალ, ცუდად გახდები, ვიღაც დაგხვდება, ну უხსნიდი სხვადასხვა რაღაც ილუზიებს ვიგონებდი, ისეთ რაღაცებს ვიგონებდი, რომ გაეგო, რომ არ შეიძლება, მაგრამ ეხლა უკვე რახან ტელევიზიით, რახან გადაცემებით, აგერ პრესა და ის კოვიდზე საუბრობს, უკვე მიხვდნენ, რომ ეს თურმე ამათყოფილობა ყოფილა და არ შეიძლება. ხატავს ძირითადად, თუ სახშია ხატავს. და აი ამით რომ გაივლის ეს და გაზაფხულზე ჩვენ სკოლაში წავალთ, დღის ცენტრში ვივლით ყოველ დღე, ყოველდღიურად. შენთვისაც კარგი იქნება, ჩემთვისაც კარგი იქნება, უხარია და აი ესე ვახალისებთ. რა ვიცი, ვპირდები რაღაცებს, რომ თავი შეიკავოს, მაინც რაც არ უნდა იყოს, თუმცა ძალიან ძნელია ამისთვის სახში გაჩერება, იმიტომ რომ ძალიან უყვარს ხალხთან ურთიერთობა, გარეცეირნობა და რა ვიცი, აი რო ვთქვა, ღამე ისევ ახასიათებს, რომ ღამით მან იცის, რომ გარეთ არ უნდა იყოს, მაგრამ დღე ძალიან გვიჭირს, ნამდვილად გვიჭირს, იმიტომ რომ არ უნდა სახში გაჩერება, გარეთ გამიშვი, ოფ, გარეთ გამიშვი, არ მინდა, არ არის არაფერი და აი ამ იმით უკვე ვერანაირად ვერ ვაკავებ ხოლმე, ხანდისხან კი გადის.